ფოთელები უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს გამოეხმაურნენ. საზოგადოების ნაწილი შაბათს გვიან ღამით 8 აგვისტოს მემორიალთან მივიდა და უკრაინაში მიმდინარე მოვლენები დაგმო. აქციის მონაწილეებმა რუსეთის აქციერი ძალადობად შეაფასეს. Რუსეთმა დღეს ყველა საერთაშორისო ნორმა და ყველა საერთაშორისო სამართალი დაარღვია ომის გამოცხადებით. Პუტინმა და რუსეთის დუმამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ უკრაინას გამოუცხადა ომი. Ჩვენ გმობთ ყოველგვარ აგრესიას. Დღეს ჩვენ სიმბოლურად შევიკრიბენით ამ ადგილზე, სადაც რუსეთის აგრესიის მიერ არიან დაღუპული ჩვენი ქალაქის მკვიდრნი. ეს არის სოლიდარობის გამოცხადება უკრაინელი ხალხისთვის. Ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ეს გავაკეთოთ, იმიტომ რომ პირველ რიგში დავიცვათ თავისუფლების საერთოდ არსიან ქვეყნად, დავიცვათ უკრაინელი ხალხის თავისუფლება იმ არანორმალური ადამიანისგან, რომელიც შიზოფრენიით არის შეპყრობილი და მთელ ცივილიზებულ სამყაროს ემუქრება. ჩემი ბიზანი იყო გამოეთქვა პროტესტი იმ ქმედების მიმართ, რომელიც ხორციელდება უკრაინის წინააღმდეგ. ეს არის ღია და დაუფარავი აგრესია. ცდილობით განახორციელონ უკრაინის ტერიტორიის ანექსია, ისე როგორც ეს გააკეთა რუსეთმა აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში. აქციის მონაწილეები იმედოვნებენ, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები ქმედით ნაბიჯებს გადადგამენ და დროული რეაგირებით რუსეთის აგრესულ ქმედებებს შეაჩერებენ.